Dedakawakism Tautaritoria Zem Shenablo Bazeu Saptrobis Norma Bizdam Roy, Compania Bistwis Sanctia Bim Maxima Uradm Katzerdeva, Agnishun Legatotila, but Pilisis Mermak Achikawazem, the Parliament is Town Domarem, Irakliko Bahizem, Tahurul Shehodrazemires, Rogorchas, Quakanis Pirolik Anum de Belli, Ami Martulabit, Arsabum Zime Vitarebas, Atsnobierebs, the Pirobas Depsrom, Sulebebis, Sakanum de Bo, Doneze, Uahos, Momo Walshigani says Reba. Canum Proctis Mizanero Melzars Initiapuli Parliament. Არის ზუსტად ის რომ ჩვენ სწორად დავარეგულიროთ ეს საკითხი. Საქმე ეხება მათ შორის სანქციების გამკაცრებას, ეს არის ერთი მიმართულება, საქმე ეხება ასევე ადმინისტრირების გაუმჯობესებას, რასაც ითვალისწინებს შესაბამისი კანონპროექტი, ასევე საუბარია სანქციებზე, რომელიც დაკავშირებულია უნებართვო მშენებლობებთან და პროექტის გარეშე მშენებლობებთან. საკანონმდებლო დონეზე ჯარიმების გაწერის საკითხს უფრო მეტი კონკრეტიკა შემატა თბილისის მერმა კახიკალაძის ინფორმაციით უსაფრთხოების ნორმების დამღვევი კომპანიები პირველივე შემთხვევაზე 30000 ლარით დაჯარიმდებიან. განმეორებით შემთხვევაში კი ფულადი ჯარიმა 50000 ლარს მიაღწევს. კახიკალაძის თქმით, აღნიშნული კანონპროექტი სისრულეში მოყვანის შემდეგ თბილისის მერიის შესაბამისი უწყებები ყველა ზომას მიიღებენ, რათა კომპანიებმა ნაკისრი ვალდებულებები შეასრულონ. მთავარი არის ის, რომ თვითონ ვინც არის მშენებელი, მის ინტერესში უნდა იყოს ასევე ის, რომ მის დაქვემდებარებაში მყოფი ადამიანები მუშაობდნენ უსაფრთხოდ. Მე მგონია, რომ ეს ჯარიმები მოგცემს იმის შესაძლებლობას, რომ არსებული პრობლემები უნდა მოვაგვაროთ. არსებობს ასევე მენტალური პრობლემა, რაც იკვეთება სამშენებლო სამუშაოების დროს, ამ უსაფრთხოების თვალსაზრისით და ესეც გადასატეხი გვექნება ერთიანი თანადგომით. Შრომითი უსაფრთხოების შესახებ კანონპროექტში დამატებით ცვლილებებს მიესალმება კანონპროექტის სამყვანი კომიტეტის თავმჯდომარე აკაკი ზოიძის თქმით, იმ შემთხვევაში თუ შესაბამისი უწყებების საკანონმდებლო ორგანოს მიმართავენ უსაფრთხოების ნორმების დარღვევაზე სანქციები თბილისის გარდა სხვა რეგიონებშიც გამკაცრდება. Აქ პრობლემა არის ის, რომ ზოგიერთი ასე ვთქვათ არაკეთილსინდისიერი კომპანია არიცავს ამ წესებს, ამის გამო მუშები კეთილსინდისიერი მენაშენეებისგან გარდადიან ხოლმე ისეთ სამშენებლო კომპანიებს, სადაც მოთხოვნა ისეთ მკაცრი აერო დაიცვან მათ დამსავი ქამრები ჩაფხუტი, ამ შემთხვევაში ყველასთვის იქნება წესი ერთნაირი და ჩვენი აზრით ეს საკმაოდ მნიშვნელოვანი გამოძიება. უნდა გავცელდეს თუ არა სხვა რეგიონებზეც გარდა თბილისისა? Თუ იქნება ინიციატივა შესაბამის თვითმმართველობებიდან, ჩვენ მხოლოდ და მხოლოდ ხარს დავუჭერ. Ახალ საკანონმდებლო პაკეტში უკანონო მშენებლობის საკითხიც მოხდა. მერიის გადაწყვეტილებით იმ შემთხვევაში, თუ კომპანია სახელმწიფო საკუთრებაში მქონე მიწაზე მშენებლობას უკანონოდ განახორციელებს, ბიუჯეტის სასარგებლოდ 25000 ლარს გადაიხდის. ჯარიმის ოდენობა შედარებით მცირეა კერძო მიწაზე მშენებლობის შემთხვევაში და ის 20000 ლარით განისაზღვრება. ახალ სანქციებს მიესალმებიან თავად სამშენებლო კომპანიების წარმომადგენლებიც. როგორც ბაუსტარის ერთ-ერთი დამფუძნებელი ამბობს, უმჯობესი იქნება თუ ხელი სუფლება მუშისა და მშენებლის ფუნქციებსაც გამიჯნავს. მალხა სოლომნიშვილისთვის გაუგებარია კერძო და სახელმწიფო საკუთრებაზე უკანონო მშენებლობისთვის გაწერილი განსხვავებული ოდენობის სანქციების საკითხი. აუცილებელია განისაზღვროს მშენებლის მოვალეობა, აუცილებელია განისაზღვროს მუშის მოვალეობა და ეს უნდა იყოს დაცული. მშენებელმა უნდა აღოს თავის საქციელზე პასუხი, მუშამ თავის საქციელზე. ესე იგი, მეორე, ყველაზე მთავარი რა არის? ვიღებთ კანონს თუ სახელმწიფო საკუთრებაზე ააშენა არაკანონიერი შენებლობა, უნდა დაჯარიმდეს 25000 ლარი. თუ კერძო საკუთრებაზე, სხვის ქონებაზე ააშენა სხვა, უნდა დაჯარიმდეს 20000 ლარი. მე ვფიქრობ, რომ კერძო საკუთრება არის საზოგადოების მომავლის შემქმნელი, კერძო საკუთრების განვითარება. და კერძო საკუთრებაზე რო ააშენებს სხვა ვიღაცა, ის უნდა დაჯარიმდეს 40-50. ორჯერ მეტი ვიდრე სახელმწიფო. ხელისუფლების გადაწყვეტილებას სანქციების გაზრდის შესახებ პროფკავშირების წარმომადგენლებიც მიესალმებიან, თუმცა როგორც გაერთიანებული პროფესიული კავშირის თავმჯდომარე ირაკლი პეტრიაშვილი ამბობს, მსგავსმა სანქციებმა თბილისის გარდა საქართველოს სხვა რეგიონებიც უნდა მოიცვას. პეტრიაშვილი ყურადღებას ასევე აღსრულების მექანიზმზეც ამახვილებს. თბილისი მხოლოდ არ არის ის მაღალი რისკი, სადაც დაუშვათ მშენებლობებზე ხდება მსგავსი შემთხვევები. აქედან გამომდინარე, მთელ საქართველოზე უნდა იყოს ეს ყველაფერი გავრცელებული. კიდევ ერთხელ მინდა პროფკავშირების პოზიცია საზოგადოება მიცოდეს, რომ ეს არ გახლავთ სურვილი, რომ მე დამსაქმებლებმა, მშენებლებმა, ინვესტორებმა გადაიხადონ ჯარიმები. ჩემთვის ეს გახლავთ პრევენცია, რომ მათ იცოდნენ ნორმები, სტანდარტები და ამ ნორმებში და სტანდარტებში ამუშაონ დასაქმებული ადამიანები.
Schromiti Ustabtrobis Kanoprojektis, Chesorebul, Varianz Deputat Abimindinarekulis, Plenarus Tomase, Meore Musmanit Gani Hilawen, Saparlament, Umbralosobis, Informatit, Sakanom Deblo, Organo, Kanoprojekt, Messame Musmanit, Twisbolos Mi Reps.